გამარჯობა მეგობრებო, დღევანდელი ჩვენი გაშლა შეეხება კითხვას, რატომ ხართ მარტო? გვექნება ორი ვარიანტი და შემდეგ ჩავშლით ამ ორ ვარიანტზე. შეგიძლიათ აირჩიოთ ამ ორი ვარიანტიდან რომელიმე. პირველი ვარიანტი, რატომ ხართ მარტო? და მეორე ვარიანტი, რატომ ხართ მარტო? დავაუზეთ, აირჩიოთ სასურველი ვარიანტი, რომელიც მეგიზიდავთ, შეიძლება ნუმერაციის მიხედვით, შეიძლება უბრალოდ არკანის მიზიდულობის მიხედვით აარჩიოთ. მეორე ვარიანტს მეგვერდით გადავდებ და დავიწყოთ პირველი ვარიანტით, რატომ ხართ მარტო და თუ მოითხოვს არკანი დავამატოთ შემდეგ, ხო? რატომ ხართ მარტო? პირველი ინფორმაციურად რაც მოდის ამ არკანიდან, რატომ ხართ მარტო? იმიტომ რომ თქვენ ხართ საკმაოდ ტრანსფორმაციული ადამიანი და ყველა ადამიანის ცხოვრებაში, როდესაც შედიხართ პარტნიორის ცხოვრებაში, მიჩვენებს, რომ გარკვეულ ტრანსფორმაციას ატარებთ. თქვენს ტრანსფორმირდებით და ის ადამიანიც ტრანსფორმაციას გადის. თქვენი მისია ერთგვარად არის ადამიანების გაზრდა სულიერად, მენტალურად და გამოცოცხლება, გამოღვიძება. მიჩვენებენ, რომ ამ ცხოვრებაში რაღაცომღაც თქვენი მარტოობა განპირობებულია იმით, რომ ეს არის საკუთარი არჩევანი და თქვენ ეს გადაწყვიტეთ თავიდანვე, რომ ყოფილიყავით ეულისული, მარტოსული და თქვენ შეგეძლოთ დახმარება ყველა ადამიანის ხარში დგომა და მიცემა თქვენი ენერგიის. თქვენ ხართ მარტო, იმიტომ რომ ყოველთვის სირთულეებია ცხოვრებაში, ყოველთვის უარყოფილი რჩებით და გიწევთ ყოველთვის ურთიერთობიდან გასვლა, ხო, არჩევანის გაკეთებაც საკუთარ თავზე, გაზრდა მენტალურად, ემოციურად და მიხვედრა, რომ სიყვარულის ენერგია, რასაც ეძებთ სხვა ადამიანებში, ეს თქვენშია და იდეაში თქვენ ხართ ის სიყვარულის ენერგია, რაც სხვებს სჭირდებათ და თქვენ გეკუთვნით მისია, რომ სხვებს ასწავლოთ სიყვარული და სხვებს დაანახოთ რეალობა. იმიტომ ხართ მარტო ამ ეტაპზე, რომ შეიძლება გარდაგეცვალათ საყვარელი ადამიანი და მარტოობას განიცდის ძალიან დიდი ხანია და თითქოს ზურგს აქცევთ ყველა პოტენციურ პარტნიორს. იმიტომ ხართ მარტო, რომ დაასრულეთ გარკვეული რთული ურთიერთობა, შეიძლება არ გარდაცვლილიყო თქვენი პარტნიორი, მაგრამ ისეთი ურთიერთობა იყო, სადაც თქვენ საკუთარი თავი დაკარგეთ, სადაც თქვენ მოგიწიათ, რომ ახლიდან დაბადებულიყავით და წასულიყავით ამ ურთიერთობიდან, ხო? იმიტომ ხართ მარტო, რომ თქვენ ასეთი ბედი გაქვთ. რატომღაც შეიძლება იყოს თქვენი კარმული ვარი ამასთან დაკავშირებით, ან შეიძლება იყოს გარკვეული ნეგატიური ზემოქმედება, რის შედეგადაც თქვენ ვერ გეღირსებათ, ესე რომ ვთქვათ, პარტნიორული ბედნიერება და ვერ მიიღებთ ამ ნაყოფს და შეიძლება შვილებიც არ გყავდეთ, ხო? მარტოსული ადამიანის კარმა ან მარტოსული, ესე რომ ვთქვათ, ადამიანის წყევლა გადებთ. მოდი კიდე დავამატოთ, რატომ ხართ მარტო. რატომ ხართ მარტო? რატომ ხართ მარტო და მიჩვენებენ, რომ თქვენს პარტნიორულ ურთიერთობაში შემოვიდა მესამე ადამიანი, რის შედეგადაც მოგიწიათ საყვარელი ოჯახის დათმობა, თქვენი ურთიერთობის დათმობა და წასვლა გვერდით, გასვლა გვერდით და საკუთარი თავის არჩევა, ხო? თქვენ უნდა გესწავლოთ საკუთარი თავის თვითკმარობა, თქვენ უნდა გესწავლოთ, რომ თქვენ ხართ მნიშვნელოვანი, შეიძლება თქვენ იყავით მესამე პირი ამ ურთიერთობაში და ერთგვარად ამ ადამიანმა აირჩია თავისი ოჯახი, ხო? თქვენ იყავით მისი სექსუალური პარტნიორი, თქვენ იყავით მისი ბედნიერება, მაგრამ რაღაცომღაც მაინც ის აირჩია. აქ მიჩვენებენ, რომ უფრო ქალბატონზეა აქცენტი, რომ ქალბატონს უნდა ესწავლა საკუთარი თავის თვითკმარობა, საკუთარი თავის ფასი და გაეაზრებინა ის, რომ რეალურად ვინ არის, რა არის და როგორი ურთიერთობა უნდა, ხო? თუ იყავით მაგალითად დაოჯახებული და ქმარმა გიღალატათ, ამ შემთხვევაში უნდა გეპოვათ საკუთარი თავის სიყვარული უფრო მეტად შეგეგრძნოთ და გასულიყავით ამ ურთიერთობიდან, თუ იყავით მესამე პირი და თქვენს გამოინგრეოდა ოჯახი, ამ დროს უნდა გაგეანალიზებინათ, რომ თქვენ უფრო მეტი გინდათ, ვიდრე იყოთ მესამე პირი და ვიღაცის ოჯახი დაანგრიოთ, ხო? თუ მიყურებთ მამაკაცი, ამ შემთხვევაში მინდა გითხრათ, რატომ ხართ მარტო? იმიტომ რომ მუდმივად სექსუალურ ურთიერთობებს ეძებთ, მუდმივად არასტანდარტულ ქალბატონებს ირჩევთ, ქალბატონებს, რომლებიც თქვენთან ერთჯერადი ურთიერთობებით შემოიფარგლებიან და არ გაძლევენ რაიმე პერსპექტივას და შემდეგ გულნატკენი რჩევით
გახსოვდებით, რომ არ არის ისეთი ადამიანი, ვისთანაც დაოჯახდებით და რაღაცა შექმნით და მუდმივად გადიხართ ურთიერთობიდან, ხო? მალ-მალე იცვლით პარტნიორებს და მალ-მალე ასრულებთ ურთიერთობას და რაღაცომღაც ყველაფერს კი აბრალებთ თითქოს სამყაროს, მაგრამ თქვენშია პრობლემა, იმიტომ რომ ვერ რჩებით ერთ სტაბილურ პარტნიორზე და თქვენ მუდმივად გჭირდებათ რაღაც ნაპერწკალი ემოცია, რომ შეძლოთ კონკრეტულ ურთიერთობაში გაჩერება. როდესაც ეს ნაპერწკალი კვდება, მერე იაზრებთ, რომ რეალურად არ გინდოდათ, ხო? ის მარტო ვნება და მარტო რაღაც ემოციური, უცებედი ემოციური კავშირი იყო. თქვენთვის მნიშვნელოვანია ის, რომ გაიაზროთ მარტოსული ადამიანის ენერგია და გაიაზროთ, რომ მარტოობა ეს თქვენი არჩევანია და რაც ამ შეცვლით თქვენ არჩევანს და გადაერთვობით იმაზე, რომ გინდათ ოჯახი, გინდათ სასურველი პარტნიორი და ისეთი ხალი ან მამაკაცი, რომელიც გჭირდებათ, აი შემდეგ უკვე გამოჩნდება ესეთი ადამიანი თქვენს ცხოვრებაში და აღარ იქნებით მარტო და დასრულდება თქვენი ეს მარტოობა და თქვენი ეს რაღაც შორით მზერა კონკრეტულ ადამიანზე, ხო? იმედი იმის, რომ გამოჩნდება ადამიანი. თქვენ თუ გონებაში არ დასახეთ, რომ ესეთი ადამიანი გინდათ, ესეთი ადამიანი ვერ გამოჩნდება. ყოველთვის იქნება ეჯერადი ურთიერთობები და არასტანდარტული ურთიერთობები და ვიღაცის ცხოვრებაში შეიძლება იყოს მესამე ადამიანიც, ხო? იმიტომ ხართ მარტო, რომ უნდა ისურვოთ ოჯახი. წარმატებები. გადავიდეთ მეორე ვარიანტზე, ვინც ავირჩიეთ. რატომ ხართ მარტო? იმპერატრიცა. საინტერესო ენერგია. მოკლედ, რატომ ხართ მარტო? დიდი ხნის განმავლობაში თქვენ საკუთარ თავს აშენებდით, თქვენ საკუთარ თავს ქმნიდით და ინდონეზე შეეჩვეთ მარტოობაც, ინდონეზე თვითკმარი ხართ და სრულყოფილი ყველანაირად, რომ მეორე ნახევარს არ ეძებთ, ხო? ანუ არ გჭირდებათ მეორე ნახევარი, ასეთი ინფორმაცია მოდის და თქვენ ხართ დედოფლური, ლამაზი, ანუ მთელ იმპერიას მართავთ მარტო, ხო? დედოფალი ხართ და არავინ გჭირდებათ გვერდით იმისთვის, რომ თქვენ მიიღოთ აღიარება, თქვენ დაინახოთ თქვენი თავის ფასი და ხართ ძალიან მაღალ დონეზე, მაღალ ვიბრაციებში და ისეთი ხალი ხართ, აი ხალი, რომელსაც პარტნიორი იმისთვის კი არ სჭირდება, რომ სრულყოფილი იყოს, არა, იმისთვის სჭირდება, რომ რაღაცა დანამატი ბენეფიტი, საჩუქარი, ხო? ანუ დამატებითი ბედნიერება. აი, რო გაქვს რაღაც ბედნიერება და კიდე რო გემატება, ეს ბედნიერება შენთვის ხო კარგია, მაგრამ არც ისეთი არ არის, რომ იმაზე იყო დამოკიდებული. აი, ასეთი ენერგიები გაქვს, ასეთი თვითკმარი ხარ, ასეთი ლამაზი ხარ, სრულყოფილი ხარ, ყველაფერი გაქვს აბსოლუტურად, შენი ფინანსები, შენი კარიერა, ასევე გაქვს ფლირტი, ემოციურად ივსები ყველანაირად და არ გჭირდება ვიღაც მეორე ადამიანი, რომ ბედნიერად იგრძნო თავი, უკვე ბედნიერი ხარ. და უმეტესწილად პარტნიორებს იმიტომ ირჩევენ ხოლმე და იმიტომ ეძებენ, რომ ბედნიერება შეივსონ, ხო, სრულყოფილი ბედნიერება მიიღონ და შენ უკვე გაქვს ეს ყველაფერი და შენ უკვე ტკბები ამ ყველაფრით. უბრალოდ რაღაც მოლოდინი მაინც არის, რომ ვიღაც იქნება, ხო, მაგრამ ეს არ გიწყვიტავს რაღაც მასშტაბურ რაღაცებს, რომ ამის მიხედვით წარმართო შენი ცხოვრება. იმიტომ ხარ მარტო, რომ ეს შენი არჩევანია, ეს შენი გადაწყვეტილებაა და შენ სრულყოფილი ხარ და არ გჭირდება ვინმე სხვა. შენ ჰარმონიაში ხარ საკუთარ თავთან, სამყაროსთან და უბრალოდ ტკბები იმით, რაც გაქვს და ძალიან ბედნიერი ხარ, ხო, შინაგანად, რაღაც სავსე ხარ და სიყვარულის ენერგია გაქვს, რომელიც დაბალანსებულია. იცი ბალანსირება, შეიძლება დაკავებული ხარ იოგით, ვარჯიშით, ან მსგავსი რაღაც მიმართულებით, რაც შენს ჰარმონიას და დისციპლინას უზრუნველყოფს და საკმაოდ ისეთი ადამიანი ხარ, აი, შემდგარი, ზრდასრული, ჩამოყალიბებული, თვითკმარი და გააზრებულად იცი ვინ ხარ, რა ხარ და რა გინდა. ძალიან მომწონს ეს ენერგიები, საინტერესო ენერგიები. თუ მამაკაცი მიყურებთ, ამ შემთხვევაში მინდა გითხრათ მარტო იმიტომ ხართ, რომ თქვენ საყვარელი ქალზე უარი თქვით, საყვარელი ქალი დაკარგეთ, იმიტომ რომ ეგოს ვერ გაუმკლავდით, ხო? რაღაცნაირად გაიპრანჭეთ და რაღაცნაირად საკუთარი თავი ამჯობინეთ და მერე ბოლოს გაანალიზეთ, რომ იდეაში ეს ის იყო, ვინც გინდოდათ და უკვე ვეღარ მიდიხართ მასთან, ხო? რაღაც გონიათ, რომ თუ მუხს მოიდრეკთ და აღიარებთ თქვენ შეცდომებს, ეგო შეილახავთ და ამიტომ ხართ მეგობრებო მარტო და მინდა გითხრათ, რომ ეს მამაკაცი, ვინც მიყურებთ, თქვენ ცხოვრებაში შანსი კიდევ არის, რომ ამ ქალთან მიხვიდეთ და დაუმტკიცოთ საკუთარი ღირებულებები, საკუთარი თავის თვითკმარობა და ანახოთ, რომ თქვენთვის ძვირფასია და ეს ქალბატონი აუცილებლად წამოვა თქვენსკენ, უბრალოდ აქ მიჩანს, რომ ვერ ლახავთ თქვენს აზრებს და თქვენს კანონებს და არ გინდათ ამ ადამიანთან მისვლა. ეს არის თქვენი არჩევანი, ხო? აქ არის არჩევანის თავისუფლება, მკაფიოდ გამოხატული და შანსიც არსებობს. კარგი, ვნახოთ კიდევ რატომ ხართ მარტო. დავამატოთ. რატომ არის მეორე ვარიანტი მარტო?
კარგი, მოდით ქალბატონებიდან დავიწყებ. ქალბატონებს დაბლოკილი ყავთ თქვენ ცხოვრებაში, ესე ვთქვათ, ხაზი გაქვთ გადასმული მამაკაცების მიმართ, თითქოს სამყაროს უცხადებთ, რომ მე არავინ მჭირდება, მე არავინ არ მინდა. შეიძლება წარსულში იყო რაღაც იმედგაცრუება და გულის ტკივილი, რამაც განაპირობა ასეთი დამოკიდებულება და თითქოს სამყაროს რაღაცნაირად ესე ვთქვათ, წნეხავთ, რომ არავინ არ გინდათ და არაფერი არ გინდათ, თქვენ თვითკმარი ხართ, მაგრამ აქ ამბობენ, რომ თქვენ გჭირდებათ ვიღაც ემოციური, ეყურა რა მომენტია აქ გჭირდებათ ქალბატონებს ემოციური გახსნა, ქალური ენერგიის გახსნა, ხო, ფუძის ენერგიის გახსნა და სექსუალური ურთიერთობა იმისთვის, რომ მე დამყარდეს შინაგანი დისციპლინა და შინაგანი ჰარმონია, ანუ მიაღწიოთ ზენიტს და ამისთვის გჭირდებათ მამაკაცი და ძალიან კარგი იქნება თუ თქვენს ურთიერთობაში შემოიყვანთ სექსუალურ პარტნიორს მაინც, იმიტომ რომ გჭირდებათ გახსნა და დაცლა ენერგეტიკულად, სექსუალური კუთხითაც უფრო მეტი გახსნა. მიჩვენებენ, რომ შეიძლება თქვენ ცხოვრებაში იყო ვიღაც ადამიანი, წარსულის ადამიანი, რომელმაც დიდი ტკივილი მოგაყენათ და დიდი ტრავმა დაგიტოვათ და აქედან გამომდინარე ყველა მამაკაცს ხაზი გადაუსვით, ან ერთჯერადი სექსუალური ურთიერთობებით შემოიფარგლებით, ვინც მეყურებთ და უბრალოდ ივსებთ იმ ემოციურ კმაყოფილებას, რაც გჭირდებოდათ. კიდევ არის ის მომენტი, თუ მამაკაცები მიყურებთ ქალბატონთან მიმართებაში, რომ თქვენ მას უყურებდით სექსუალური კუთხით, თქვენ მას არ სთავაზობდით სტაბილურ ურთიერთობას და ამ ქალბატონმა დაინახა ენერგეტიკულად ეს ყველაფერი, იგრძნო თქვენი მხრიდან ეს ყველაფერი და მიჩვენებენ, რომ აქედან გამომდინარე ურთიერთობა დაგისრულათ, ხო? რაღაც ისეთი გააკეთა, რამაც განაპირობა თქვენი ურთიერთობის დასრულება, თქვენ ეგო შეგელახათ, გახვედით ამ ურთიერთობიდან და მე ამ ადამიანმაც თითქოს ხაზი გადაგისვათ და დაგბლოკათ. ამით ჩანს, რომ თქვენ შორის არის ძალიან დიდი გაუგებრობა, ძალიან დიდი ბლოკი, ვინც მიყურებთ და ეს ბლოკი არის განსაბლოკი, ხო, ასახსნელი, იმიტომ რომ თქვენ შორის არის პოტენციალი და შანსი. აქ მამაკაცი ცოტა ბაბნიკი და არასტაბილური მიფიქსირდება და ეს ქალბატონი კიდე ჩამოყალიბებული დასრული ადამიანი, რომელსაც უნდა სერიოზული ურთიერთობა და არა ბავშვური რაღაც თამაშები და ამიტომაც ხართ მარტო, რომ თქვენ ბავშვური თამაშებით მიდიოდით ამ ქალთან და იდეაში მას უფრო მეტი სურდა, ხო, უფრო სიღრმისეული და ემოციური კავშირი სურდა, ვიდრე სექსუალური ურთიერთობა. მიჩვენებენ, რომ მარტო ხართ თქვენი არჩევანი და გამომდინარე და თქვენი გადაწყვეტილებებიდან გამომდინარე. ორივე მათგანი, ქალიც და მამაკაციც ირჩევს საკუთარ თავს და თქვენ შორის არსებული ბლოკი არის უკონტაქტობიდან გამომდინარე, ხო? წარმატებები მეგობრებო და გელოდებით კომენტარებში.